გამარჯობა ბავშვებო. დღეს ორ შაბათია, მე შორენა მასწავლებელი ვარ და ჩვენ ვიწყებთ ქართული ენის A1 დონის გაკვეთილს, რომელიც განკუთვნილია არაქართულენოვანი სკოლების დაწყებითი კლასის მოსწავლეებისთვის. როგორ ხართ ბავშვებო? როგორ ხასიათზე ხართ? მე როგორც ყოველთვის კარგ ხასიათზე ვარ, რადგან თქვენთან ერთად ვარ და ერთად ვსწავლობთ ქართულ ენას. დღეს ჩვენთან ერთად ისევ არიან ჩვენი ტყის მეგობრები, ჩვენი კურდღელი და ჩვენი კუ. გვახსოვს ხომ ბავშვებო, ისინი საცხოვრობენ, კურდღელი და კუ ცხოვრობენ ტყეში. თუ გვახსოვს, რა ქვია კურდღლის სახლს, ბაჭოთიკის სახლს რა ქვია? ჩვენ ერთ გაკვეთილზე ვნახეთ მისი სახლი. ბაჭოთიკის სახლს ქვია სორო. ღამით ბაჭოთიკი სოროში იძინებს. ხოლო ქუგიკოს სახლს რა ქვია? ქუგიკოს სახლსაც ქვია სორო. ქუგიკოს სოროში იძინებს. ბაჭოთიკი და ქუგიკო მეზობლები არიან ბავშვებო. მათი სოროები ახლოსაა. ყოველ დილით ისინი ერთმანეთს ესალმებიან. გამარჯობა ქუგიკო. გაგიმარჯოს ბაჭოთიკ. ჩვენ ვიცით, რომ ბაჭოთიკი ჩქარა დარბის, ქუგიკო ნელა დადის, მაგრამ ისინი დღეს ერთად მოვიდნენ ჩვენს ტელესკოლაში. ქუგიკოს არ დაუგვიანია, ის დილით ადრე ადგა. ბავშვებო, დილით სოფელში როგორ ფიქრობთ, რა ხდება? თქვენ გაქვთ სოფელი? ჩემ სოფელში დილით ადრე ძალიან ძაღლიყებს. ჩემ სოფელში ძროხა ბღავის, თხა კაკანებს, ბატი ყიყინებს, ცხენი ჯიხვინებს. და რა ხდება თქვენ სოფელში? რომელი ცხოველები გყავთ თქვენ და რომელი ფრინველები? მოდით ვნახოთ სოფლის ვიდეო. აბა რა ხდება სოფელში? ბავშვებო, ნახეთ ვიდეო და აბა მიპასუხეთ, რა ბღავის? ძროხა. რა კიკინებს? თხა. რა კაკანებს? ქათამი. რა ჭიხვინებს? ცხენი. რა ყებს? ძაღლი. რა კნავის? კატა. რა ღრუტუნებს? ხორი. ბავშვებო, თქვენ სოფელში რომელი ცხოველი გყავთ? რომელი შინაური ცხოველი გყავთ? ან რომელი შინაური ცხოველი გინახავთ? იცით თუ არა ლექსები შინაურ ცხოველებზე და ფრინველებზე? წაგიკითხავთ თუ არა ზღაპარი შინაურ ცხოველებზე? ბაჭოთიკი შინაური ცხოველია თუ გარეული? ბაჭოთიკი გარეული ცხოველია, რადგან ის ტყეში ცხოვრობს. ბაჭოთიკი შინაური ცხოველი არ არის ბავშვებო. მე მინდა გკითხოთ, იცით თუ არა საცხოვრობს ძროხა? იცით თუ არა საცხოვრობს თხა? იცით თუ არა საცხოვრობს ქათამი? და საცხოვრობს ღორი? საცხოვრობს ძაღლი? საცხოვრობს კატა? მოდი ვნახოთ ბავშვებო შემდეგი ვიდეო. აბა შევხედოთ, საცხოვრობენ ისინი. ძროხა ცხოვრობს ბოსელში. ჩიც აქვს? ბუდე. შეხედეთ ბავშვებო? აბა საცხოვრობს დათვი. დათვი ცხოვრობს ბუნაგში. მას აქვს ბუნაგი. ეს არის მისი ბუნაგი. შეხედეთ, როგორ გამოიყურება დათვი და ბუნაგი. აბა ვნახოთ, საცხოვრობს ძაღლი. ძაღლი ცხოვრობს ბუდრუგანაში. ეს პატარა სახლი არის ბუდრუგანა. შეხედეთ, ბუდრუგანა და ძაღლები. საცხოვრობს ქათამი. საქათმეში. ქათამი ცხოვრობს საქათმეში. აბა ვნახოთ, საცხოვრობს ციყვი ბავშვებო. გარეული ცხოველი ფუღუროში. ციყვი ცხოვრობს ფუღუროში. შეხედეთ, ციყვი და ფუღურო. თაქვს რა აქვს? თაგვს აქვს სორო. შეხედეთ, თაგვი და პატარა სორო. თაგვი სოროში ცხოვრობს. როგორც ნახეთ, ღორი ცხოვრობს საღორეში. ღორები უკან საღორე. ღორის სახლს საღორე ჰქვია ბავშვებო. აბა რა ჰქვია გავიმეოროთ? ქუგიკოს სახლს კუს სახლს ჰქვია სორო, კურდღლის სახლს ჰქვია სორო და კიდე ვისი სახლი იყო სორო? სორო იყო თაგვის სახლი ბავშვებო. მოდი წავიკითხოთ წინადადება და ავირჩიოთ სწორად დაწერილი. ქუგიკო, შე როგორ ფიქრობ, სწორი წინადადება რომელია? აბა შევხედოთ ეკრანზე. პატარა კნუტი ჭიხვინებს. კნუტი ჭიხვინებს ქუგიკო? არა. დიდი ძროხა
ყებს, ბაჭოთიკ დიდი ძროხა ყებს, არა და ლამაზი კატა კნავის, ლამაზი კატა კნავის და სწრაფი ცხენი კიკინებს, არა, ცხენი ხომ ჭიხვინებს, მოდი ბავშვებო, ნახოთ სწორი პასუხი. ლამაზი კატა კნავის, ეს იყო სწორი პასუხი. აბა ნახოთ, დავაკავშიროთ ერთმანეთთან. ძაღლი ყებს, ყებს, ძროხა ყიყინებს, არა, ბატირაშვება ყიყინებს, დიახ და ქათამი კაკანებს. დავაკავშიროთ, რა ყიყინებს? აბა შევხედოთ. ბატი ყიყინებს. ნახოთ შემდეგი სიტყვა. ბღავის, კნავის, ყებს, კიკინებს. თხა, რას აკეთებს ბავშვებო თხა? თხა ბღავის? არა, თხა კნავის? არა, თხა ყებს კუკიკო? არა, ძაღლი ყებს. აბა, თხა კიკინებს. ნახეთ ბავშვებო, სწორი პასუხი წავიკითხოთ. თხა კიკინებს. და რა ჭიხვინებს? ბატი ჭიხვინებს? არა, ბატი ყიყინებს. ძაღლი ყებს. ცხენი რას აკეთებს ბავშვებო? ცხენი ჭიხვინებს. და თხა რას აკეთებს? თხა კიკინებს. სწორი პასუხია ცხენი ჭიხვინებს. ჩვენ სწორად გამოვიცანით ყველაფერი. მე და ქუგიკომ, მოდი ბაჭუთიკ, მე და შენ ვუპასუხოთ შემდეგ შეკითხვას. აბა რა არის შემდეგი შეკითხვა? ჩამოთვლილი სიტყვების გამოყენებით შეადგინეთ წინადადება. რა გვაქვს აქ? კატა. კიდევ რა გვაქვს? ძაღლი. კიდევ? ცხენი. კიდევ რა გვაქვს? ძროხა. მოდი წავიკითხოთ წინადადება. პატარა კატა კნავის. ბაჭუთი კატა კნავის? დიახ, ნამდვილად, კატა კნავის. ბრაზიანი ძაღლი ყებს? დიახ, ბრაზიანი ძაღლი ყებს. ძაღლი არ კნავის, ძაღლი ყებს. ცხენი ხმამაღლა ჭიხვინებს. ბავშვებო, ცხენი ხომ ჭიხვინებს ხმამაღლა? ჩვენს ვიდეოში ხომ ჭიხვინებდა ცხენი? აბა ნახოთ შემდეგი წინადადება. ძროხა მინდორზე ბღავის. მოდი ბაჭუთიკ, ახლა ჩვენ სიტყვების დახმარებით, რომელიც აქ გვაქვს, შევადგინოთ დაფაზე და უკავშიროთ ერთმანეთს სიტყვები. აბა რა გვაქვს აქ? კნავის. მოდი გავაკეთოთ დაფაზე სიტყვა კნავის. აბა გავიხსენოთ, რა კნავის ბავშვებო? ძროხა კნავის? არა. ძაღლი კნავის? არა. თხა კნავის? არა. აბა რა კნავის? კატა. კატა კნავის. მოდი დავამაგროთ დაფაზე კნავის. ასე გამოვწიოთ და გავაკეთოთ კატა კნავის. აი ასე გვაქვს. აბა ნახოთ შემდეგი რა გვაქვს? თხა. შევხედოთ ბავშვებო, თხა რას აკეთებს? თხა ჭიხვინებს ბავშვებო? არა, თხა არ ჭიხვინებს. თხა კნავის? არა, თხა არ კნავის. აბა რას აკეთებს თხა? თხა კიკინებს ბავშვებო. შეხედეთ? მოდი დავამაგროთ. აქ თხა კიკინებს. აბა რომელი სიტყვა გვაქვს შემდეგი? ძროხა. შევხედოთ? ძროხა. ძროხა რას აკეთებს? ძროხა ყებს ბავშვებო? არ ყებს. ძროხა კიკინებს? არა, თხა კიკინებს. აბა რას აკეთებს ძროხა? ძროხა ბღავის. ხომ ნახეთ ჩვენ როგორ ბღავის ძროხა? მოდი დაუკავშიროთ ძროხა ბღავის. ესე იგი რა გვაქვს? კატა კნავის, თხა კიკინებს, ძროხა ბღავის. შეხედეთ ბავშვებო, შემდეგი სიტყვა გვაქვს ცხენი. რას აკეთებს ცხენი? მოდი გავაკრათ ცხენი. ცხენი ჭიხვინებს. ახლა ჩვენ უნდა ვიპოვოთ სიტყვა ჭიხვინებს. აბა თუ გვაქვს აქ ჭიხვინებს? აი შეხედეთ ბავშვებო, ცხენი ჭიხვინებს. აბა გავაკეთოთ ცხენი ჭიხვინებს. აბა რა გვაქვს შემდეგი სიტყვა? ძაღლი. და რას აკეთებს ბავშვებო ძაღლი? ჩვენ ხომ ვიცით, ძაღლი არ კნავის, ძაღლი არ კიკინებს, ძაღლი არ ჭიხვინებს, ძაღლი ყებს. მოდი ვნახოთ, ძაღლი ყებს. წავიკითხოთ. ძაღლი ყებს. მე ძალიან მიყვარს ძაღლები ბავშვებო და დაგვრჩა ერთი სიტყვა. რა არის ეს? ქათამი. ქათამი რას აკეთებს ბავშვებო? არ ყებს ქათამი, არ კნავის ქათამი. მოდი გავაკრათ და დაგვრჩა ჩვენ ერთი სიტყვა. რას აკეთებს ქათამი? ქათამი კაკანებს. აგერ გვაქვს ერთი სიტყვა? ქათამი კაკანებს. ნახეთ ვიდეოში, ქათამი ცხოვრობს საქათმეში და კაკანებს. აი ასე გამოიყურება
ბავშვებო, ჩვენი სიტყვები: კატა კნავის, თხა გიგინებს, ძროხა ბღავის, ცხენი ჭიხვინებს, ძაღლიყებს, ქათამი კაკანებს. ბავშვებო, ჩვენ ნახეთ, საცხოვრობენ ჩვენი ცხოველები. მოდი დავაკავშიროთ. საცხოვრობს ძროხა. ძროხა ცხოვრობს ბოსელში. საცხოვრობს ძაღლი. ძაღლი ცხოვრობს ბუდრუგანაში. საცხოვრობს ღორი. ღორი ცხოვრობს საღორეში. საცხოვრობს ქათამი. ქათამი ცხოვრობს საქათმეში. და საცხოვრობს ცხენი. ცხენი ცხოვრობს თავლაში. საცხოვრობს დათვი. დათვი ცხოვრობს ბუნაგში. და საცხოვრობს ციყვი. ციყვი ცხოვრობს ფუღუროში. და საცხოვრობს მერცხალი. მერცხალი ხომ ჩიტია. მერცხალს აქვს ბუდე. აქ თუ სწორად უპასუხეთ, შევხედოთ ეკრანზე. ძროხა ბოსელი, ძაღლი ბუდრუგანა, ღორი საღორე, ქათამი საქათმე, დათვი ბუნაგი, ციყვი ფუღურო, მერცხალი ბუდე, თაგვი სორო. აბა ჩავწეროთ ბავშვებო რვეულში. ფრინველების სახლია ბუდე. ცხოველების სახლი არის ბუნაგი, სორო. ქუგიკო და ბაჭუთიკი ხომ სოროში ცხოვრობენ. ფუღუროში ცხოვრობენ ცხოველებიც და ფრინველებიც. თავლაში ცხოვრობს ცხენი, ბოსელში ცხოვრობს ძროხა. ბავშვებო, მოდი დაფაზე დავწეროთ ვინ და რა. ცხოველები ხომ პასუხობენ კითხვაზე რა. ადამიანები ვინ? და მოდი დავწეროთ სიტყვები. ვინ, რა. შევხედოთ. ვინ, რა. ქათამი, ვინ თუ რა? რა. კუ, ვინ თუ რა? რა. გურდღელი, ვინ თუ რა? რა. ბიჭი, ვინ თუ რა? ვინ. და ბაბუა, ვინ თუ რა? ვინ. გავიგეთ ხომ? ადამიანები ვინ, ცხოველები რა. ბავშვებო, მე აქ თქვენთან მოვიტანე ჩემი საყვარელი ცხოველის ფოტო. მოდი შევხედოთ რა ცხოველია ეს. შეხედეთ რა ლამაზია. ეს არის ჩემი ძაღლი. მას ქვია ბასარა. ბასარა ცხოვრობს სოფელში. ის ცხოვრობს ბუდრუგანაში. ბუდრუგანა ხომ ძაღლის სახლია ბავშვებო. ჩემი ბასარა ყოველ დილით ყებს, ყოველ დილით თამაშობს. ის თეთრია და მას შავი წერტილები აქვს. აი ესე შავი კოპლები აქვს. აი ასეთი ძაღლია ჩემი ბასარა. ლამაზი, ჭკვიანი და მხიარული. ბავშვებო, დახატეთ რვეულში თქვენი საყვარელი ცხოველი და დაწერეთ ტექსტი მის შესახებ. როგორია ის? დაწერეთ, დახატეთ და გამომიგზავნეთ ტელესკოლაში. ნახვამდის ბავშვებო.